არის იდეა შეიქმნას ბლოკი, საარჩევნო ბლოკი, ახალი სოციალისტური საქართველო. Я აი აბა შე შეთავაზებ საზოგადოებას, ჯერ მუშავდება ყველაფერი და ყველაფერს ახდილად ყოველგვარი დამალვის გარეშე. საპარლამენტო არჩევნებზე მოახდინეთ. კი, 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 ჩვენ საპარლამენტო არჩევნების ზადებას დავიწყებთ აუცილებლად და ჩვენ ბავშვებს უბრალოდ კითხვებს. ამ პროცესში იქნება ჩართული გიორგი კანდელაკი. არა, გიორგი კანდელაკის პოლიტიკური სოციალური არა. გიორგი კანდელაკს მე ძალიან დიდ პატივს ვცემ, მაგრამ მისი პოლიტიკური შეხედულებები და ჩემი პოლიტიკური შეხედულებები ერთმანეთზე გასხვავდება. ჩვენ უბრალოდ აკვედრები ვართ დიდი ქართული საქმეების გარდა. იქნება თქვენი ლიდერი გოლში თუ თქვენ იქნებით. არა, არა, ამიცით, ჯერ ეს გამოკვეთილი არ არის. ჯერ კიდევ ერთხელ მეორე, ეს ყველაფერი არის. ჯერ ქაღალდზე არც არის გადატანილი. Ну, რაღაც მინიშნებები არის ქაღალდზე, მაგრამ საბოლოო სახე არ აქვს, მაგრამ იდეა ასეთია. ახალი სოციალისტური საქართველო. აი, ჩვენ ყველაერი ბარიერების გარეშე კიდევ ერთხელ გავმეორდები, მაგრამ ალბათ საჭირო და სასარგებლო იქნება. კითხებს დავსვათ. რა, როგორ და რანაირად? თუ ოპონენტები კიდევ ერთხელ მეორებ, მიახცევენ იმას, რომ ჩვენ დაგვაჯერებენ იმაში, რომ დღევანდელი კურსი სწორია და სწორი მიმართულებით მივდივართ. ეს ქართველი ვარ და ჩემი სამშობლო დიდება და წისვლა გამეხარდება რა თქმა უნდა. შეხოთ თუ ვერ დაგვაჯერებენ, საით იქნება თქვენი კურსი. ბოლოს მე დაწმლებული ვარ, მოსახლეობის განწყობილება ძალიან კარგად ვიცი. თუ ხელი შეშლა არ იქნება, გაყალბება არ იქნება, ზეწოლები არ იქნება. მე დაწმლებული ვარ, აბსოლუტური უმრავლესობა თუ არა, დაახლოებით 20-30% მოსახლეობისა ჩვენ აუცილებლად თუ ჩვენ სწორ პოლიტიკას ავერჩევ და სწორად განმარტებებს ვიცოთ მოსახლეობას, არჩევნებში ჩვენ სერიოზულ ძალას ძალით ვიქნებით წარმოდგენილი პარლამენტში. მე არ გეუბნები, რომ გავიმარჯვებთ, ასე ამ ეტაპზე გამარჯვებაზე არ ფიქრობ. ეხლა ფიქრობ, უბრალოდ ბარიერი გადავლახოთ, როგორმე პარლამენტში შევიდეთ და 2020 წლისთვის ჩვენ გეგმავთ პარლამენტში უმრავლესობით მოსვლას. ეს აუცილებლად იქნება. დიდი მადლობა.